მოგესალმებით პატრიცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია, 5-9 და ვიწყებ საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანენა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის გრძელდება ისევ ეს ციკლი, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, საგანგებო სიტუაცია შექმნილი განათლების სისტემაში და ამიტომ სანამ არ აღდგება სწავლა, ალბათ COVID-19 ვირუსთან იქნება დაკავშირებული ყველაფერი, COVID-19 და დისტანციური სწავლება, შეფასებები. მე მოვიწვიე ზუსტად ამ მეცნიერების წარმომადგენელი, ფიზიკა მეცნიერებათა დოქტორი, ფიზიკა-მათემატიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მათემატიკის მიმართულების, ანუ უფრო გასაგებად თუ ვიტყვით, კათედრის გამგე, ცხუმ-აფხაზეთის მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი თემურ ჩილაჩავა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თემურ, რომ გვეწვიეთ, გამოიჩინეთ, ასე ვთქვათ, მოქალაქეური გმირობა დღეს სტუდიაში მოსვლა. ძალიან ბევრი თავს იკავებს გასაგები მიზეზების გამო და რა თქმა უნდა ესეც გასაგებია. და თქვენ გვესაუბრებით თქვენი მეცნიერული შრომებიდან გამომდინარე თქვენი ძირითადი სპეციალობა არის ეს და გარკვეული ხართ დისტანციურ სწავლებაში. თქვენ არაერთი სამეცნიერო ნაშრომის ავტორი ბრძანდებით. მე ვადევნებ თვალყურს თქვენს გამოქვეყნებულ შრომებს არა მარტო ადგილობრივ სამეცნიერო ჟურნალებში, ასევე საერთაშორისო და ძალიან საინტერესო თემები გაქვთ. ასევე ჩვენ ბატონი ავთანდილ დავითაია და სტუდენტური ორგანიზაციის წარმომადგენლები იყვნენ და მაშინ გახსენეთ თქვენ, რომ თქვენ საუბრობდით პირველად, ასე ვთქვათ, მეცნიერებიდან და სასწავლო სისტემებიდან, პროფესორებიდან დისტანციურ სწავლებაზე. ჯერ კიდევ 2009 თუ 10 წელი იყო, მე მყავდით მოწვეული, არა, მე როცა მყავდით სტუდიაში მოწვეული და მაშინ საუბრობდით და რა თქმა უნდა უფრო ადრე უკვე გაკეთებული ჰქონდათ დისტანციური სწავლებაზე მოხსენებაც და პროგრამაც კოდორის ხეობაში, როგორ გამოგვეყენებინა დისტანციური სწავლება და ასევე ცხუმ-აფხაზეთის ტერიტორიაზე, კონკრეტულად გალში და ისა. ამას ჩვენ ყველაფერს ვნახავთ, მაგრამ მანამდე ბატონ თემურ უნდა გავაკეთო, ესე იგი დღეს აი ასე ვიქნებით პრაქტიკულად, ძირითადად მე ვისაუბრებ სასკოლო პრობლემატიკაზე, მთავრობის დადგენილებებიდან და განათლების სამინისტროს ბრძანებებიდან გამომდინარე, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებმა ძალიან საინტერესო დოკუმენტი მიიღეს, ხოლო თქვენ ძირითადად ყველაფერზე გამოთქვამთ ას, მაგრამ დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით. ამიტომ მე უნდა გავაკეთო ერთი საინტერესო განცხადება. მასადამე ამ კვირაში მოხდა ძალიან საინტერესო რამ, გარდა იმისა, რომ პრემიერ-მინისტრი, ქვეყნის პრემიერ-მინისტრი ბატონი გახარია ორჯერ იყო საქართველოს პარლამენტში, გარდა მაგისა და მოვისმინეთ ჩვენი პრემიერ-მინისტრის შეფასებები, ამას ცოტა რამდენიმე წუთის შემდეგ მოგახსენებთ. მე უნდა გითხრათ იუნესკოს, იუნისეფის და მსოფლიო ბანკის მიერ შემუშავებული დოკუმენტი, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს არის სკოლების მუშაობის უსაფრთხოდ აღდგენის სახელმძღვანელო პრინციპები შემუშავდა და როგორც მოგახსენეთ, ეს შეიმუშავა იუნესკომ, იუნისეფმა და მსოფლიო ბანკმა. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის, განათლების ორგანიზაციის, ასე ვთქვათ, ცნობით 1,3 მილიარდი მოსწავლე ჩამოცილებულია დღეის მონაცემებით სასკოლო განათლების სისტემას, მაგრამ არის ძალიან ბევრი სახელმწიფოები, რომელიც მოცემულ მომენტში არიან ისეთი სახელმწიფოები, სადაც საერთოდ არ შეწყვეტილა განათლების არც სასკოლო და არც საუნივერსიტეტო სისტემა და არიან ისეთი ქვეყნები, რომლებიც უკვე აპრილიდან მასიურად და ზოგმა მარტიდან და მაისიდან დაიწყეს სასწავლო პროცესების აღდგენა. ჩვენი ქვეყანა რატომღაც დაადგა იმ გზას, რომ ერთი დღიცაც არ გახსნეს სკოლები. მე ამაში არ ვეთანხმები, მაგ წინა გადაცემაში ვთქვი და ეხლა თუ მექნება საშუალება კიდევ ვიტყვი. მაგრამ აქ გაკეთდა ძალიან საინტერესო განცხადებები
ვციტირებ, ჩვენ საერთო მიზანი გვაქვს ყოველი მოსწავლის განათლების მიღების უფლების დაცვა და განხორციელება, უთანასწორობის ზრდა, ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება, ძალადობა, გაუპატიურება, ბავშვთა შრომა და ადრეული ქორწინება ეს იმ საფრთხეების ნაწილია, რომლებიც მოსწავლეებს შეიძლება მაშინ შეექმნათ, როდესაც ისინი სკოლაში არ დადიან. ჩვენ ვიცით, რომ რაც უფრო დიდხანს არ დადიან ბავშვები სკოლაში, მათი სასწავლო დაწესებულებაში დაბრუნების ალბათობა მცირდება. თუ ჩვენ სკოლების მუშაობის განახლებას პრიორიტეტულ ყურადღებას არ დავუთმობთ, როდესაც ეს უსაფრთხო იქნება, ჩვენ განათლების სფეროში მიღწეული წარმატების კატასტროფულ დანაკარგს შევეჯახებით. განაცხადა იუნისეფის აღმასრულებელმა დირექტორმა გენრიეტა ფორემ. აბსოლუტურად, იმიტომაც მე წინააღმდეგი ყველა გადაცემაში ამას ვამბობ, რომ ივნისის თვეში COVID ვირუსთან თანაცხოვრება ის არის, რომ საქართველოს მთავრობას საგანმანათლებლო დაწესებულებები უნდა გაეხსნა. სამარცხვინოა ხელისუფლების დამოკიდებულება, როდესაც 6 ივლისიდან აპირებენ გამოცდების დაწყებას ერთიანი ეროვნული გამოცდა და საგამოცდოდ ხსნიან მხოლოდ რაღაცა სივრცეებს. შემდეგ ასევე საყურადღებოა ვერაულით გვერდს იუნესკოს გენერალური დირექტორის ოდრი აზულეს სიტყვებს თქმით, სკოლების დახურვის გამო ბევრი მოსწავლე სწავლაში ჩამორჩა. თუმცა ასეთ დროს პრიორიტეტულ ამოცანად სკოლების უსაფრთხოდ მუშაობის განახლება უნდა გახდეს. და ჩვენი ხელისუფლება კი აცხადებს, რომ მთელმა საერთაშორისო მსოფლიომ და ყველაზე ავტორიტეტულმა საერთაშორისო ორგანიზაციებმა, მსოფლიოსთვის ავტორიტეტულმა, თორე ხა მე რომ მკითხო, რა ვიცი, მე ასე არ უყურებ ამას, მაგრამ მსოფლიოსთვის ავტორიტეტულმა ორგანიზაციებმა აღიარეს განათლების სწავლების პროცესში ჩამორჩენა და განათლების ხარისხის ვარდნა. და იუნესკოს მიერ გამართულ მსოფლიო განათლების მინისტრების თათბირზე, სადაც სკოლების მუშაობის განათლების გეგმები განიხილებოდა, შემდეგი სახელმწიფო პრინციპები წარადგინეს. ეს არის 4 პრინციპი. ეს არის პოლიტიკის რეფორმა, დაფინანსების მოთხოვნა, მეორე პრინციპი, უსაფრთხო ოპერაციები და სწავლების კომპენსაცია. ბოლოდან დავიწყოთ, სწავლების კომპენსაციაში შედის ის, სიტყვები გვიჩვენებს შინაარსი, რომ რაც გაცდა, აბსოლუტურად ჩაწერილია ამ დოკუმენტში, საერთაშორისო დოკუმენტში, რომ იმის აღდგენა უნდა მოხდეს. უსაფრთხო ოპერაციები, ანუ ყველა ბავშვს უნდა ქონდეს იმის საშუალება, რომ ხელები დაიბანოს და საპონი და საიტარო ჰიგიენური პირობები უნდა იყოს. ესეც პირდაპირ ჩაწერილია იმ საერთაშორისო დოკუმენტში. პოლიტიკის რეფორმა. პირველი, ესე იგი პოლიტიკური მდგომარეობა საგანგებო მდგომარეობის დროს სკოლების დახურვასა და გახსნას მოიცავს. და განათლების ხელმისაწვდომობა უნდა გახდეს ბავშვების მარგინალიზირებული ჯგუფებისათვის განათლების ხელმისაწვდომობა. ანუ დისტანციური სწავლება მთელმა მსოფლიომ, ეს საქართველოს არ აღიარებია, თორემ მთელმა მსოფლიომ აღიარება, არის სოციალური უთანასწორობას შეიცავს და ამიტომ ბევრმა უარი თქვა ამ დისტანციურ სწავლებაზე. დახურეს სკოლები და დახურეს. დისტანციური სწავლების პრაქტიკის სტანდარტიზაცია და გამყარება უნდა მოხდეს. ეს შედის პოლიტიკის რეფორმაში. ხოლო დაფინანსების მოთხოვნაში შედის ძალიან საინტერესო რამ. ანუ რაზეც ვსაუბრობ მე ბოლო გადაცემებია. განათლების სისტემაზე რა გავლენა მოახდინა COVID-19-მა. პირდაპირ ასეა ჩაწერილი ამ საერთაშორისო დოკუმენტში, მისი ანალიზი უნდა მოხდეს, შემდეგ სფეროს აღდგენისა და გამყარების მიზნით და მასში ინვესტიციების ჩადების ამ უსაფრთხოების ზომების დაცვას, ამ სწავლების კომპენსაციას და ყველაფერს და ახალი პოლიტიკის გატარებას და თუ გიდ იმ დისტანციური სწავლების გაუმჯობესებას და გამაგრებას ყველაფერს სჭირდება ფინანსები. ესე იგი და შემდეგ უნდა მოხდეს ფინანსების მოთხოვნა და გამოყოფა მთავრობების მიერ. ეს არის შემდეგ როგორც ვხედავთ
საქართველოში მსგავსი რამ არ არის. იყო განათლების ასე ვთქვათ ანტიკრიზისული გეგმა დაარქვეს ამას, მე ამას გეგმას ვერ დავარქვევდი, მაგრამ იქ განათლების სისტემაზე რა გავლენა მოახდინა COVID-19-მა, ასეთი ანალიზი მინისტრ ჩხენკელს არ წარმოუდგენია. პრემიერ-მინისტრ მე მიმართავ ბატონ გიორგი გახარიას, რომ მიმაჩნია, რომ საქართველოს მთავრობაში მე არ მაგონდება ასეთი ინტელექტუალური და ასეთი წიგნიერი პრემიერ-მინისტრი. ბატონო გიორგი, მოგმართავთ მე თქვენ, როგორც არა მარტო საქართველოს მთავრობაში, არამედ ყველა შტოში საკანონმდებლო თუ რაღაცა თქვენ ბრძანდებით ნომერ პირველი ინტელექტუალი ბრძანდებით და ძალიან გთხოვთ და თან იმ ხელა განათლება გაქვთ მიღებული და მრავალმხრივი, რომ განათლება თქვენ იცით თუ ასე ვთქვათ დაფიქრდებით და იმ ვაი ექსპერტების ანალიზებს არ დაეყრდნობით და არის ქვეყანაში ისეთი ექსპერტები, რომლებიც თქვენ მაგალითად დაგეხმარებიან. აუცილებლად უნდა გააკეთოთ თქვენ თვითონ, იმიტომ რომ ამას დღევანდელი განათლების მინისტრი ვერ გააკეთებს და ვერ დღევანდელი სამინისტრო შემადგენლობა და თქვენ უნდა გააკეთოთ საერთაშორისო მოთხოვნების საფუძველზე განათლების სისტემაზე რა გავლენა მოახდინა COVID-19-მა ანალიზი, ხოლო შემდეგ ფინანსებში საკმაოდ კარგად ერკვევით და მიუსადაგოთ ამ ღონისძიებებს და ფინანსები და შეადგინოთ ანტიკრიზისული მოქმედების გეგმა. ხოლო ის რაც წარმოადგენდა ბატონმა ჩხენკელმა, ეს იყო, არ ვიცი მე, ეს იყო რაღაც საშინელება, ეს ჩვეულებრივი რიგითი ბრძანება, ეროვნულ სასწავლო გეგმაში შესატანი რაღაც ცვლილებები, დისტანციურ სწავლებასთან დაკავშირებით, რომელიც 17 მარტს უნდა გამოეშვა, იმიტომ რომ 17 მარტს დაიწყო ოფიციალურად დისტანციური სწავლება და გამოუშვა ძლივს 15 მაისს და ისიც არ იყო მთელი კვირა ველოდე და უკანა რიცხვით გაფორმდა. და ამის შემდეგ მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა აი ამ 4 მოთხოვნის პოლიტიკის, დაფინანსების, უსაფრთხოების და სწავლების კომპენსაციის თვალსაზრისით თქვენ უნდა შეადგინოთ. შემდეგ მთავარი კითხვა, ესე იგი, აი ეს კომპენსაცია როგორ მოხდება, ბატონ თემურ, თქვენ ასე თუ ისე უმაღლეს სკოლაში ასწავლეთ, მაგრამ ერთი და იგივე პროცესია სწავლების. ანუ მათემატიკოსი ბრძანდებით, გამოტოვეს ბავშვებმა 3 თვე ნახევრის მათემატიკა, ყველა კლასის მოსწავლემ, პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით. ნუ მე-12 კლასელებს არ მიცეს საშუალება. მე-11 კლასის ჩათვლით. ანუ ეხლა მე-11, მე-12 კლასში იქნებიან. ძველი მასალა უნდა გაიარონ ამ ბავშვებმა ჯერ და სექტემბრიდან რო აღდგება სწავლა და მერე უნდა დაიწყოს ახალი მასალა, ეს უნდა განსაზღვროთ ბატონ გახარიას მიმართავ პრემიერ-მინისტრს. კიდევ ამბობ, სამინისტრო ამის გამსაზღვრელი და გამკეთებელი არ არის. თუ ორივე ერთდროულად გაიარონ, მთელ რიგ საქმეებში ეს ვერ მოხერხდება. ვერ მოხერხდება ეს მათემატიკაში, იმიტომ რომ ყველაფერი მიდის განვითარება კლასების მიხედვით და ყველა მასალა ჯაჭვებითაა გადაბმული. ვერ მოხერხდება ეს ფიზიკაში, ვერ მოხერხდება ეს ქიმიაში, ვერ მოხერხდება მთელ რიგ საქმეებში. გააჩნია ბიოლოგიაში და ასე შემდეგ. ვერ მოხერხდება ეს თითქმის ვერც ერთ საგანში. ამიტომ ჩვენ გვჭირდება დრო კომპენსაციისთვის. მაშინ ეს დრო როდის? ამიტომ ვამბობდი მე, რომ აი ეს ერთი თვე გამოყენებულიყო, მაგალითად ივლისის ნახევარი საზაფხულო სკოლაში შექმნილიყო და რაღაცა ნაწილი აღდგებოდა. რაღაცა ნაწილი 1 სექტემბრიდან დაწყებულიყო და აღდგებოდა. და სხვაგვარად როგორ უნდა ასწროს და როგორ უნდა გაიაროს მასწავლებლებმა, მე არ ვიცი. ამათმა კომპლექსური დავალებების სახე მისცეს, ანუ შენიღბულია და კომპლექსური დავალებები და მთელი სემესტრი უნდა ავარჯიშონ და კონსულტაციები გაუწიონ რაღაცა და როგორ გააკეთონ ეს მასწავლებლებმა დრო და თადაც გაგების ხარისხი. თუ ბავშვს არ ექნება წინა მასალა გაგებული, ახალი კლასის მასალას ვერ გაიგებს. აი ესენი ყველაფერი დასალაგებელია. და კიდევ გავიმეორებ, სასწავლო პროცესი არ უნდა შეწყდეს. მიმართავ პრემიერ-მინისტრს და მიმართავ საქართველოს პარლამენტს, კონკრეტულად გენადი მარგველაშვილს. არ უნდა შეწყდეს, ბატონო გენადი, გააკეთეთ ისე, რომ
დისტანციური სწავლება არ იქნა შემოღებული და როგორც ბელორუსიამ და შვედეთის მაგალითების განზოგადება მოხდეს, შევისწავლოთ გამოცდილება და გავაკეთოთ ისე. თორემ ეს წვეტები, როგორც ბატონმა გამყრელიძემ განაცხადა, იქნება და ამას უკვე ჩვენი სასწავლო პროცესი ვეღარ აიტანს. საერთაშორისო სარბიელზეც უკვე აღიარეს ეს, რომ საოცრად ასევე ძალაში ვტოვებ მე, ყველა სახის გამოცდების გადავადება უნდა მოხდეს აგვისტოში მაინც და მე-12 კლასელები ტრანსპორტი აღდგა და მიიყვანეთ ხალხნო საზაფხულო სკოლები პირდაპირ სწავლების გზით კონსულტაციები გაატარეთ მე-12 კლასელებმა გაიარონ იმ ძირითად საგნებში მაინც მათემატიკაში, ისტორიაში, ქართულში და ინგლისურში ან უცხო ენაში, რასაც აბარებენ. მე მინდა ერთი ბატონი პრემიერ-მინისტრის ციტირება მოვახდინო, არ იყო ეს მარტივი და არ არის ეს იდეალური. აი, პრემიერ-მინისტრი ამბობს, ძალიან კარგი და გადასარევიაო, რომ გამოდიან სამინისტროს წარმომადგენლები. ამას კი არ ამბობს. არ არის ეს იდეალურიო, მაგრამ ჩვენ თუ შევადარებთ მზაობას იმ დონეს, რომელიც იყო 4 მარტისთვის და რა გაკეთდა 1 ან 2 თვეში, ეს არის ის, რასაც მე ვეძახი გამოვიყენოთ კრიზისი, როგორც შესაძლებლობა. თუმცა გამოჩნდა კიდევ ერთი პრობლემა, ქვეყნის ინტერნეტიზაციის დონე და აი რასაც არ ახსენებს განათლების და მეცნიერების, კულტურის და სპორტის სამინისტრო. ამასთან დაკავშირებით მთავრობა ძალიან მალე მიიღებს ეფექტურ გადაწყვეტილებებს, აღნიშნა პრემიერ-მინისტრმა ბატონმა გახარიამ პარლამენტში გამოსვლისას. და შიდა გავრცელების პრევენციის მიზნით ჩვენ შევწყვიტეთ სასწავლო პროცესი. ჩვენს ოჯახებში რამდენიმე თაობა ერთად ცხოვრობს ევროპული და სხვა ქვეყნების გამოცდილებისგან განსხვავებითო და ასე შემდეგ. გააკეთა, ესე იგი, პრემიერ-მინისტრი გახარია ხედავს ნაკლოვანებებს და სამინისტრო რატო ვერ ხედავს, არ ვიცი, ალბათ სხვადასხვა თანამდებობის პირებს ეშინიათ თანამდებობიდან მოხსნის გამო საუბრობენ, რომ ყველაფერი კარგად არის, ინტერნეტიზაცია რომ ნაკლებად არის საქართველოში, ანუ ამით პრემიერ-მინისტრმა თქვა, ამის ქვეტექსტია ის, რომ ყველა ბავშვი და ასეულ ათასობით ბავშვი არ იყო დისტანციურ სწავლებაში ჩართული. და ამას მთავრობა, ასე ვთქვათ, რიცხობრივად არ ამბობს, კონკრეტულად განათლების და მეცნიერების სამინისტრო. და ალბათ უნდა გაკეთდეს, მე მოუწოდებ საქართველოს მთავრობას, გაკეთდეს სოციალური პროგრამები მოსწავლეებისათვის, მასწავლებლებისათვის, კომპიუტერების, პერსონალური კომპიუტერების, ლეპტოპების, ინტერნეტ პაკეტების შეძენა იმ მოსწავლეებისათვის, ვინც ხელმოკლია, ხოლო მასწავლებლებისათვის რაღაცა შეღავათიან ფასებში, თანადაფინანსებით, რაღაც საბიუჯეტო დაფინანსებით რომ მოხდეს და ფასდაკლება და შემდეგ დანარჩენი გადაიხადოს განვადებით, იმიტომ რომ ჩემთვის ცნობილია, რომ ათასობით პედაგოგს არ ქონდა და კომპიუტერი და ის მიდიოდა სკოლაში და იქედან ერთვებოდა დისტანციური სწავლების დროს. აი, ამასაც არ აღიარებს ჩვენი სამინისტრო. მე მექნება კიდევ რამდენიმე შეხება, ეხლა ძალიან რო დაგვიანდეს, გადავცეთ ჩვენს ძალიან საინტერესო სტუმარს კითხვა, იმიტომ რომ სწავლების ერთადერთი ფორმა, რასაც მივეჯაჭვეთ ჩვენ, არის დისტანციური სწავლება. ნუ ეს ტელესკოლა სხვა სალაპარაკო თემაა, მაგრამ აი რა მოიტანა ბატონო თემურ დისტანციურმა სწავლებამ და როგორაა განვითარებული დისტანციური სწავლება მაგალითად ჩვენთან საქართველოში, ალბათ ამით დაიწყებ, როგორ არის სხვა ქვეყნებში და რა პლატფორმები გამოიყენა საქართველოს მთავრობამ, რა მიაწოდა მოსწავლე ახალგაზრდობას და სტუდენტობას და რა ხდება საზღვარგარეთ. დიდი მადლობა ქალბატონმა ნანა მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებლებს და რადიოსმენელებს. დისტანციურ სწავლებას, რა თქმა უნდა, დიდი ისტორია. კიდევ 1728 წელს გაზეთ ბოსტონში გამოხელდა განცხადება მასწავლებლის მხრიდან, რომელიც ესე იგი თავაზობდა მსურველებს, რომ გაზეთის მეშვეობით მიაწოდდა გარკვეულ დავალებებს მოცემულ საგანში. მერე დაახლოებით 1840-იან წლებში დიდ ბრიტანეთში ბატონი ისააკი პიტმანი
ზუსტად მაშინ უკვე ფოსტა შემოსული იყო და ფოსტის მეშვეობით უგზავნიდა და ასწორებდა დავალებებს სტუდენტებისათვის. ისე ოფიციალურად 1858 წელს University of London, ლონდონის უნივერსიტეტი ითვლება პირველად დისტანციური სწავლების შემომღები მსოფლიოში 1858 წელს. მე რა თქმა უნდა მე გამოვტოვებ იმას რომ განსაკუთრებით როცა შემოვიდა ინტერნეტი მისი როგორც იტყვიან ჩვენი დღევანდელი ინტერნეტის წინამორბედი მშობელი ARPANET-ი ეს იყო 1969 წელს და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ინტერნეტის შემოსვლის შემდეგ 83 წლის შემდეგ უკვე მასიურად ბევრ უნივერსიტეტში ხდება რა თქმა უნდა დისტანციური სწავლება. მსოფლიოში განსაკუთრებით გამოსაყოფია 10 ტოპ უნივერსიტეტები ევროპაში ეს არის უტრეხტის უნივერსიტეტი, უფსალას უნივერსიტეტი, შვედეთი, უტრეხტი ნიდერლანდი, ვესტერის უნივერსიტეტი ავსტრია, Wismar University of Wings გერმანია, ონლაინ ბიზნეს სკოლა ესპანეთი, ვაგინგენების უნივერსიტეტი, ინსტიტუტი ევროპიო კამპუს სტელა ესპანეთი, მენეჯმენტის საერთაშორისო სკოლა საფრანგეთი, კორკის ტექნოლოგიური ინსტიტუტი და არკადას საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა უნივერსიტეტი ფინეთში. ხოლო ინგლისში განსაკუთრებით გამოსაყოფია ის უნივერსიტეტი, რომელიც მე ვახსენე, University of London, ასევე ღია უნივერსიტეტი, The Open უნივერსიტეტი და ედინბურგის ბიზნეს სკოლა. ესენია, რა თქმა უნდა, დიდი ხანია დისტანციურ სწავლებას აწარმოებენ. და ახლა დისტანციურ სწავლებას, რა თქმა უნდა, აქვს თავისი პლუსები და თავისი მინუსები. პირველი პლუსია მაგალითად არის მოხერხებულობა და ხელმისაწვდომობა, ანუ ელექტრონულ კურსებს სტუდენტი ირჩევს არა მარტო იქ როგორც კლასიკური საზაფხულო შემოდგომა არის სემესტრები, ამის არამედ წლის განმავლობაში ნებისმიერ დროს. მეორე მოქნილობა არ არის განსაზღვრული დრო ლექციისთვის, მსმენელი თვითონ ირჩევს, ასევე რა თქმა უნდა არჩევანი, ღირებულება განსაკუთრებით. ფასები დისტანციური სწავლების ბევრად უფრო ნაკლებ უჯდება მსმენელს, რადგანაც ესე იგი დისტანციურად ხდება და არ არის ესე იგი სამგზავრო საცხოვრებელო ხარჯები და შემდეგ და ბევრი სხვა რაღაცა. განსაკუთრებით კიდევ ინტროვერტი, რადგანაც ზოგიერთ მოსწავლისათვის დისტანციური სწავლება უკეთესია, ვისაც აქვს ენობრივი ბარიერი და ცოტა ნელა ხდება საგანს. სხვადასხვა ცნობილი მათემატიკოსი, გენიოსი გერმანელი დავიდ გილბერტი უნივერსიტეტში სწავლობდა სამებზე, სამები 4-ზე. რატომ? იმიტომ ის ყოველ მასალას სიღრმისეულად სწავლობდა, ვერ ასწრებდა უბრალოდ. შესაბამისად დისტანციური სწავლების პრობლემა ეს არ არის. ასევე სხვადასხვა დისტანციური სწავლება კარგია იმ ადამიანისთვის, რომელიც უკვე მუშაობს, არ უნდა შეწყვიტოს მუშაობა, ანუ კარიერას აგრძელებს და პარალელურად სწავლობს, მაგრამ აქ ბევრი მინუსი. უშუალოდ პირველი აი რა მინუსები აქვს? უშუალოდ ლექტორთან პირისპირ შეხვედრა ეს არის სულ სხვა რაღაცა. საუბარია კარგ პროფესორზე, კარგ მასწავლებელზე, რომელთან კონტაქტი შეცვლა, ესე იგი შეუძლებელია. ახმა რეპუტაცია ჯერ უნივერსიტეტების დისტანციური სწავლებასთან დაკავშირებით, მაინც საზოგადოებაში, როგორც ხადია საქართველოში, ასევე უცხოეთში, საქართველოში ფაქტურად ეს საწყის დონეზეა, ასევე არ არის მაღალი. მოითხოვს ახალი, ვთქვათ, უნარებსა და ტექნოლოგიების ცოდნას, აი დისტანციურ სწავლებაში, კარგ ცოდნას ყველას ამის საშუალება არ აქვს. რა თქმა უნდა, ინტერაქცია რაც თავარია სტუდენტებში არ არის, რადგანაც ჯგუფის სტუდენტები ერთმანეთს არ იცნობენ. არ არის თავარი სტუდენტური ცხოვრება ამ თვალსაზრისით და კიდევ ნაკლები მხარდაჭერა არის, რადგან სტუდენტს უხდება სხვადასხვა მასალის მოძიება დამოუკიდებლად, როცა აქ ჩვეულებრივი სწავლების დროს ეს ხდება პროფესორის მეშვეობით. აი სკოლებში ძალიან ცნობილი მეცნიერები ამბობენ, რომ სასკოლო პროცესში უფრო ნაკლებად უნდა გამოვიყენოთ დისტანციური სწავლება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ბავშვი ადრეულ ასაკში ვითარდება და საჭიროა აღზრდა, ხო? ეს არის ძალიან დიდი პროცესი. არა მარტო სწავლა სკოლაში, არის აღზრდა. აღზრდა დისტანციური სწავლებით პრაქტიკულად გამორიცხულია. და აი ეფექტურია თუ არა დისტანციური სწავლება პირდაპირ სწავლებასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, პირდაპირ სწავლებაზე ეფექტური არ არის, მაგრამ რამდენია დანაკარგი? ახლა მაშინ შევეხებით იმას, რომ დაუშვათ ინტერნეტიზაცია სამწუხაროდ საქართველოში არ არის მაღალ დონეზე. მაგალითად, საქართველოში 2000 წელს ინტერნეტის მომხმარებელი მხოლოდ 20,000 იყო, რაც შეადგენდა 0.5%-ზე ნაკლებს.
2009 წელს უკვე მაშინ მოსახლეობა იყო 4.600.000 რაღაცა, ინტერნეტის მომხმარებელი იყო მილიონზე ცოტათი მეტი, ანუ 22%. შესაბამისად, შემდგომ იყო დანაპირები, რომ 2020 წელს საქართველოს ტერიტორიის 90% დაიფარებოდა ინტერნეტით. სამწუხაროდ სწრაფი ინტერნეტის სხვადასხვა. სამწუხაროდ ეს ვერ მოხერხდა. დღეს მოსახლეობის 28%-ზე მეტ ინტერნეტი არასოდეს არ გამოუყენებია. 28%-ზე მეტ? დიახ, მოსახლეობის 28%-ს ინტერნეტი არასოდეს არ გამოუყენებია და დღევანდელი კიდევ მონაცემებით ინტერნეტის აბონენტი, როგორც ფიზიკური, ასევე იურიდიული პირი არის 915,636. რას ლაპარაკობთ? 915,000? 636 ეს როგორც ფიზიკური, ასევე ესე იგი იურიდიული პირი. სხვათა შორის ესე იგი, ბატონო თემო, რა საინტერესო ციფრი დაასახელეთ. აქ ანუ დაწესებულებებში და ორგანიზაციები უამრავია და მოსახლეობა აქედან იქნება ძალიან ცოტა. ხო, ეს აქ საერთოდ ცალკე სამწუხაროდ არა მაქვს მე ერთი ინფორმაცია კრებსითი და აი სამწუხაროდ საქართველოში ჩვენ ვერ გეტყვით რომ შეხვდით აი ამ რა თქმა უნდა ჩვენ არც ვიცოდით ეს ეპიდემია როგორ იქნებოდა ეს იქნებოდა მაგრამ რადგანაც სოფლიო გამოცდილება გვეუბნებოდა ბოდის ვიხდი მაგრამ კიდევ 2007 წელს როცა დალის ხეობა ანუ კოდორის ხეობა მაშინ იურისდიქცია ვრცელდებოდა საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების ჩვენ ვატარებდით ილია ვეკუას ასლისთან დაკავშირების ოლიმპიადებს აჟარაში სოფელში ასევე გენწვისში ეს აი სოფელია სადაც ემზარკვიციანი და ისინი იქიდან არიან და პარალელურად ჩვენ იქ ტარდებოდა აფხაზეთის მეცნიერებათა აკადემიის ეგიდით სამეცნიერო კონფერენცია სადაც მე წარვადგინე მოხსენება დისტანციური სწავლება დალის ხეობაში, ანუ კოდორის ხეობაში. მე მაშინაც მესმოდა რომ დისტანციური სწავლება არ არის პანაცეა და ბუნებრივია, არაფერი არ არის უკეთესი ცოცხალი სწავლების, მაგრამ დალის ხეობაში, სადაც სამწუხაროდ მასწავლებლების რაოდენობა არ იყო, მოწყვეტილი იყო დაუშვათ მართლაც ცენტრს და ასე შემდეგ არ იყვნენ ექიმები ამ შემდეგ ჩვენ შევთავაზეთ რომ თბილისიდან გდებათ, ქუთაისიდან გდებათ ზუგდიდიდან რომ დისტანციური სწავლების მეშვეობით მოვამზადებით ბავშვებს ცხადია უფასოდ და ესე იგი ასევე შეიძლება და ექიმს იქ ადგილობრივი ესე იგი ექთნის მეშვეობით რაღაცა პატარა მინი ოპერაციების გაეკეთებინა. სამწუხაროდ მე ერთ წელიწადში ესე იგი ეს ტერიტორია ერთი გასროლის გარეშე დაიკარგა, ჩაბარდა მტერს და შესაბამისად ჩვენ ეს ამაზე საუბარი კიდევ გავაგრძელეთ 2012 წელს, როცა ჩვენ საუბრობდით, რომ მაშინ კიდევ სამურზაყანოში, ანუ გალის რაიონში ფაქტურად, იქ ჯერ იყო მეტნაკლებად ისეთი სიტუაცია, რომ ქართულ ენაზე მიმდინარეობდა სწავლება ნაწილობრივ ქვედაზონაში და ჩვენ თავაზობდით ესეთ პროექტს, რომ ჩვენ მოგვეცი საშუალება, რომ ინტერნეტით ცხადია ვასწავლოთ გალის ტერიტორიაზე ქართველები ცხადია, მაგრამ რადგანაც ნება უნდა ყოფილიყო აფხაზების დე-ფაქტო ხელისუფლების მხრიდან, ჩვენ მეუბნებოდით თქვენ აფხაზებს, გასწავლით თქვათ რუსულ ენაზე, ცხადია უფასოდ, რომ მათი ინტერესი ყოფილიყო. მაგრამ სამწუხაროდ ეს პროექტის ვერ განხორციელდა და ჩვენ დღეს საუბრობთ იმაზე, რომ როგორც ჩანს, ახლა ჩვენ ვაკვირდებით, როგორც თქვენ, ასევე თქვენ მოქმედი მეცნიერები ვზარდებით, ან ქიმიკოსი, ერკვევით ბიოლოგიაში და ეს უკვე ანონსები ცუდი ბიძები, რომ რამოდენიმე თვის შემდეგ მეორე, მესამე ტალღა იქნება. ამიტომ ის რაც არის საქართველოს ესე იგი განათლების სისტემაში რომ არც ერთი პროგრამა საბაკალავრო, სამაგისტრო, მით უმეტეს სადოქტორო არ არის ესე იგი აკრედიტებული დისტანციური სწავლებით. ეს ბუნებრივია, უნდა ესე აი ეს უნდა მეკითხა, გაგაწყვეტინებ სიტყვას დისტანციური სწავლების კანონმდებლობა საქართველოში არ არის გამართული, ეს ჩვენ სხვა გადაცემაშიც აღვნიშნეთ და
ეს არის ძალიან დიდი ნაკოლანება და ამიტომ მოხდა ძალიან დიდი შეფერხება კანონმდებლობაში და უმაღლეს სასწავლებლებში ესე იგი ისე ხორციელდება ეს დისტანციური სწავლება, რომ კანონში ცვლილებები არ არის ამის შესახებ. აი ახლა მე რა გკითხეთ თქვენ და თუ შეიძლება მიპასუხეთ ეს პირდაპირ, რომელ პლატფორმებს იყენებენ საუნივერსიტეტო განათლებაში დღეის მდგომარეობაში? ბუნებრივია, უნივერსიტეტები ძირითადად იყენებენ Zoom-ს, Moodle-ს, Efront-ს, მაგრამ სკოლაში უფრო Teams-ის პლატფორმები არის, სხვათა შორის მინდა და ეს Zoom-ი ფასიანია, ხო? აი სხვათა შორის მე არულად მუშაობ კიდევ სოხუმის უნივერსიტეტის გარდა საქართველოს ეროვნულ უნივერსიტეტში, ეგ ძალიან კარგი პროგრამა შეისყიდა უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა Zoom Education, ანუ ჩვენ თავისუფალი დრო გვაქვს კომუნიკაციის სტუდენტებთან. ანუ დრო არ არის შემოსაზღვრული. არ არის შემოსაზღვრული, ამის გარდა უნივერსიტეტის პორტალზე იდება ვიდეო, აუდიო პრეზენტაციები, ყველაფერი და ეს ძალიან დიდი პლუსი არის და მომავალში ის პროფესორა, რომელიც დღეს ვთქვათ, ღმერთის წყალობით არის და მაღალი დონის არის, ის კითხულობს ლექციას, ალბათ 100 წლის შემდეგ არ იქნებათ, მაგრამ ვიდეო ლექციები დარჩა. კარგით, მაგრამ ყველგან ხომ არ შეიძლება ყველა ფაკულტეტზე და ყველა სეგმენტში დისტანციური სწავლების გამოყენება. არ შეიძლება ექსპერიმენტულ საგნებში, სადაც ლაბორატორიული და პრაქტიკული მეცადინეობებია. გეთანხმები თქვენ ქიმიკოსებს ბრძანდებით, მოქმედი მეცნიერი, ქიმიაში, ბიოლოგიაში, განსაკუთრებით მიკრობიოლოგიაში, ფიზიკაში, ბუნებრივია და სხვათა შორის აი ეს სამედიცინო მიმართულებით, ასევე აი თქვენ აგრარული და საინჟინრო. და ის სხვათა შორის მთავრობის დადგენილება, რომელიც იყო 2005-31 მარტს გამოცემული, იქ პირველი მუხლი ეხებოდა სკოლას, მეორე მუხლი უნივერსიტეტებს, მესამე, იმ პროგრამებს, რომელსაც უწევდა აკრედიტაცია, გადავადება მოხდა და იქ ზუსტად მუხლი მეორეში უმაღლესებს ეხება, იქ ბუნებრივია, იქ შემოთავაზება იყო, რომ მიხელმძღვანელოთ 2018 წლის ევროპის უმაღლესი განათლების ხარისხის უზრუნველყოფის ასოციაციის მიერ შემუშავებულ ხარისხის უზრუნველყოფის სახელმწიფო პრინციპი. ამიტომ ბევრმა უნივერსიტეტმა, მათ შორის სოხუმის უნივერსიტეტმა, იმ საგნებში, სადაც პროფესორები, წამყვანი ამ დარგის ითხოვდნენ, რომ კატეგორიულად არ ჩაეთვალოს სემესტრი, სადაც ჭირდება ლაბორატორიული გადაიდება, უკვე ივნისიდან, ივნის-ივლისში ჩატარდება ლაბორატორიული მიკრობიოლოგიაში, ქიმიაში, შემდეგაში. კი, აი თქვენ მთავრობის დადგენილება ახსენეთ და მე მინდა ეხლა ჩემს ერთ მსმენელსა და ტელემაყურებელს მივაწოდო კიდევ ასეთი ცნობა, რომ მთავრობის დადგენილება შაბათიდან შაბათამდე, ესე იგი ჩვენი გადაცემიდან, შემდეგ გამოვიდა საქართველოს მთავრობის დადგენილება ნომერი 322 2020 წლის 23 მაისი, ეს არის იზოლაციისა და კარანტინის წესების დამტკიცების შესახებ. მუხლი მესამე ეხება საგანმანათლებლო პროცესის რეგულირება და იქ ჩაწერილია, რომ ზოგად საგანმანათლებლო და უმაღლესმა საგანმანათლებლო დაწესებულებებმა სასწავლო პროცესი უნდა განახორციელონ დისტანციური სწავლების კომპეტენციის სხვადასხვა ფორმის გამოყენებით, ასეთი შესაძლებლობის შემთხვევაში. უმაღლესი სასწავლებლები პრაქტიკული, ლაბორატორიული, ახლა რაზეც ვსაუბრობდით ჩვენ და წინა გადაცემაში ვთქვით იმაზე, სამუშაოები ჩაატარონ პირდაპირ სწავლების გზით, ანუ ფიზიკურად ბავშვი, სტუდენტი და პროფესორი, მასწავლებელი უნდა გამოცხადდეს. ესე იგი, ეს ცუდია თუ კარგია? ეს არის ცუდი და მივმართავ საქართველოს მთავრობას და საქართველოს პარლამენტს, რომ ეს არ გავრცელდეს. ანუ მე რო ვთქვი შესავალ სიტყვაში, რომ COVID-19-თან ერთად უნდა ვისწავლოთ ცხოვრება, ეს ჩანაწერი ჩვენ არ გვაწყობს. ანუ როგორი შემოტევებიც არ უნდა იყოს, სასწავლო პროცესი აღარ უნდა გაჩერდეს. იმიტომ რომ ამ დანაკლისაც კი როდის უნდა ავანაზღაუროთ, ეს ჯერ მთავრობას არ აქვს გაწერილი და რომ იტყვიან მიფუჩეჩებულია ეს ყველაფერი. და ამ რაღაცა საერთო აღტკინების ხარჯზე. და ამიტომ სასწავლო პროცესი უნდა გაგრძელდეს. карантиნის და სანჰიგიენური და თუ საჭირო იქნება ქვეყანაში ვისაც ჭირდება იზოლაცია, ესენი უნდა იქნას დაცული. карантиნის პირობებით, სადაც იქნება იქ აღმოჩენილი იმ სასწავლო დაწესებულებაში, თუ იქნება ასე დაავადებული, იქ დროებით შეჩერდეს, მაგრამ არ არის საჭირო ყველა რეგიონში, ყველა სკოლა, ყველა საბავშვო ბაღი, ყველა უნივერსიტეტი გამოიკეტოს და როდესაც სწავლა გაჩერებულია, იქ სასწავლო იქ ცხოვრებაც გაჩერებულია. და ასევე ანუ აქ რა არის, იცით ბატონო თემურ, დისტანცირება
ეს რო აღიაროს ახლა მე რასაც ვამბობ ასე რომ გააკეთოს მთავრობამ, ხელისუფლებამ, მაშინ დისტანცირება იქნება საჭირო და დისტანცირების გაკეთებას სჭირდება ძალიან დიდი ფართები. უნივერსიტეტები კიდე რაღაცნაირად გაუძლებენ, აქვთ ფართები სახელმწიფო, მაგრამ სკოლები, იმდენი სკოლა იქნა დახურული დამოუკიდებელი საქართველოს პირობებში, განახევდა, კარგი, აფხაზეთის სკოლები დაიკარგა, სამაჩაბლოს სკოლები დაიკარგა, მერე კიდე სააკაშვილმა რო დაკარგა ტერიტორიები, ის სკოლები დაიკარგა, ერთი 1500 მეტი 1700 სკოლა თუ 2000 დაკარგულია, მაგრამ რამდენი შემცირდა, ხო? განადგურდა 1000 სკოლა მაინც დაკარგულია და მარტო 1200-ზე მეტი სკოლა დაიხურა სააკაშვილის დროს. ეს ქონებები არის მიტაცებული. ეხლა მე ვეუბნები იმას, რა ქვია, მთავრობას. შექმნით სახელმწიფო კომისია, შეიყვანეთ აი ასეთი ხალხი, მთავრობის და წინა ხელისუფლების და მათი ანგარიჟირებული ექსპერტები კი არა. ჩვენაირი ხალხი შეიქმნა სახელმწიფო კომისია, დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყოს და იქ და არასამთავრობო სექტორი და დამოუკიდებელი ექსპერტები გამოიკვლიონ ის 1200 შენობა სად არის, გამოართვან, იმიტომ რომ ეს COVID-19 და სხვადასხვა ვირუსები ყოველთვის იარსებებს და თქვენ ასე გინდათ ნახევარწლოვანი და მთელი სემესტრები და ისინი გაწყვიტოთ სასწავლო პროცესი, დისტანცირება უნდა მოხდეს. ეს არის გასაკეთებელი, ეს არის დასაბრუნებელი, იმიტომ რომ სტრატეგიული ობიექტებია, განათლების ობიექტები და არ ქონდათ უფლება რომ გაეყიდათ. შემდეგ აქ არის ამ მთავრობის დადგენილებაში ასეთი ჩანაწერი. იზღუდება 10-ზე მეტი ფიზიკური პირის ისეთი თავშეყრა, რომელიც დაკავშირებულია საზოგადოებაში დამკვიდრებული სოციალურ ღონისძიებებზე, ფრჩხილებშია, მაგალითად, ქორწილი, ნებისმიერი იუბილე, ქელეხი და ასე შემდეგ. და ამაზე არაერთ დირექტორს ვესაუბრე და ისინი ამბობენ, რომ სკოლებში, ესე იგი, ხალხნო, ამ განათლების სამინისტროს მიმართავდა საქართველოს მთავრობას და პარლამენტში იმდენი იქ პროფესიონალები, მარგველაშვილის მეტი იქ არავინ არ არის, ბატონი გენადი მარგველაშვილი. ხალხნო, საჯარო სკოლებს აქვთ 4000, 6000, 5000, 8000, 10000 კვადრატული მეტრი ფართები. და როგორ შეიძლება ამ ხელამოცულობის ფართებში მხოლოდ 10 კაცი მოიწვიო? ანუ იქ უნდა იყოს მასე კი არ უნდა განსაზღვრონ 10 კაცი, ანუ 1 კვადრატულ მეტრზე რამდენი და დისტანცირება, ხო ვიცით რომ 2 მეტრი უნდა იყოს და რამდენი ადამიანის დაეტევა გამოიძახებენ იქ, თორემ მე საუბარი მაქვს, უწყვეტი დიალოგი მაქვს სამინისტროს განსხვავებით დირექტორებთან, რექტორებთან და ფართის ნაკლებობას არ განიცდიან და მოიწვევენ ერთ მოწვევაზე. ეხლა ნიშნების წერა უნდა დაიწყოს, ხო უნდა მოიწვიონ ყველა. აი ეს ამას უნდა შევხებოდით ჩვენ. არ არის გავაგრძელოთ ბატონ თემურ. ეხლა მე რა მინდა თქვენ გკითხოთ. პირდაპირი სწავლების გზა და დისტანციური სწავლება. სად უფრო მეტ დატვირთვას იღებს პროფესორი თუ მასწავლებელი? მე მაგალითად დისტანციური სწავლების დროს უფრო მეტი დრო მეხარჯება, ვიდრე პირდაპირი სწავლების დროს. კი, რა თქმა უნდა, დისტანციური სწავლების დროს ჯერ ერთი ლექცია უნდა მოამზადო PowerPoint-ში ან PDF-ში, რომელსაც ჭირდება საკმაოდ დიდი დრო. ამიტომ ასევე განსაკუთრების სემინარის და პრაქტიკული მეცადინეობის დროს ბუნებრივია ჩვეულებრივი სწავლების დროს თუ არის გადაბმულა თქვათ ლექცია და პრაქტიკული მეცადინეობა, ლექტორი მოყვება ლექციას, ესე იგი ჩაატარებს ლექციას, მერე სემინარულ მეცადინეობას ტიპურ ერთ მაგალითს ამოხსნის და მერე გამოყავს სტუდენტები, ლექტორი ცოტა ამ კუთხით ისვენებს, როცა სტუდენტი აკეთებს, რა თქმა უნდა, მას აძლევს მითითებებს, თუ ის სწორად არ აკეთა შემდეგ და ბუნებრივია დისტანციური სწავლების დროს საუბარია ცხადი კარგ ლექტორებზე, კეთილსინდისიან ლექტორებზე, როგორც დისტანციური სწავლების, ასევე ჩვეულებრივ აუდიტორიაში. გაცილებით მეტი შრომა არის დისტანციური სწავლების. კარგით, ეხლა მე ძალიან ბევრი კითხვა მაქვს და მრობოვასწროთ ყველაფერზე. როგორია დასწრება მაგალითად პროცენტულად საუნივერსიტეტო დისტანციური სწავლების? იცით რა არის? ახლა მე თქვათ როცა არის პატარა ესე იგი როცა პატარა ესე იგი არის კურსი, მაგალითად აი მათემატიკის სპეციალობაზე ვასწავლი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში სულ არის 15 ბავშვი, დასწრება მართლაც კარგია.
15 ძირითადად ისეთ სადაც ბევრია ზოგიერთ თქვათ იმებში ბავშვები თვითონ მე შემოდიან კონტაქტში ან Facebook-ით ან სხვა რაღაც საშუალებით რომ ხანდახან შემოდიან უჭირთ ინტერნეტი დასწრება არის დაახლოებით 30%. 30%. 30% იმ ფაკულტეტებზე, თქვათ ეკონომიკაში შემდეგ, სადაც ესე იგი გეოგრაფია აბიტურიენტების დიდია, უფრო საქართველოს რეგიონებიდან არიან და უფრო სოფლებიდან, სადაც როგორც თქვი მე, ინტერნეტი ვერ ფარავს სამწუხაროდ. ძალიან ბევრი სტუდენტი 8 წუთი დაგვჭა და მოვასწროთ კითხვები გვაქვს. ძალიან ბევრი სტუდენტი მაქვს ინფორმაცია, რომ ჩამოცილდა სასწავლო პროცესს. ერთი ფინანსების გადაუხდელობის გამო და მეორე ვერ ერთვებოდნენ დისტანციური სწავლების ინსტრუმენტები. მაგრამ ზოგიერთი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა სწორად საუბრობს, მათ შორის უნივერსიტეტი რომ ვინც ესე იგი მოწყვეტილი იყო ინტერნეტის არქონის გამო თითქოს ივლისში თუ ჩამოვზანდებიან უკვე ადგილზე და გაზიარებულად გავაკეთებ. რამდენი პროცენტი ისარგებლეს ამის ვერ გეტყვით, მაგრამ აი შეთავაზება არის. კარგით, კვიზები და შუალედურები და დაუშვათ ფინალური არ მოუწევთ ამ ბავშვებს პირდაპირ ჩაბარების წესით, ანუ ფიზიკურად გამოცხადდებიან, მაგრამ ეხლა ამერიკულ უნივერსიტეტებში როგორ ხდება მე ეს ვიცი თვითონ უყურე ისეთი პროგრამა აქვს სახში უყურებდი ამერიკულ უნივერსიტეტში სწავლობს კალიფორნიაში არის ის სან-დიეგოს უნივერსიტეტი და იქედან ყოველ წელიწადს 2 საგანი მაინც დისტანციურად ეკითხება და აი ეხლა სახელმწიფო გამოცდა ჩააბარა დისტანციურად იქ ყველაფერი აქვს მოკლედ კვიზებსაც აწერინებენ ყოველკვირეული შუალედური და ჩვენთან ასეთი პროგრამები არ არის ხო ხალბატონ აი ხა როგორ დააწერინეთ შუალედურები იქ აკონტროლებს წარმოუდგენელია ის მენტალიტეტი სხვაა რომ ადამიანმა მშობელმა ან თვითონ სტუდენტმა იხადოს ფული და არ ისწავლოს და მეზობელს ან მეგობარს დააწერინოს არა ბატონო თემური იმდენად სრულყოფილი პროგრამები აქვს რომ ოთახში რომ ვიღაცა შევიდეს ხო საერთოდ რო არ მიეკაროს იმ სტუდენტს პროგრამა გათიშავს ან რომ გაიხედოს გამოიხედოს ამ ბავშვმა არამც თუ გადაწერაზე ლაპარაკი ზედმეტია ასეთი პლატფორმები ჩვენ არა, მთლად ესეთი არ არის ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ ასე ვითხოვთ, რომ შუალედურის დროს ახლა ვატარებდით, ვიდეო თვალი უნდა იყოს ჩართული, 2 მასწავლებელი აკვირდება ამას, ვინც აგნის მასწავლებელი. დისტანციურად და ვითხოვთ, რომ როგორც კი დამთავრდება ეს ესე იგი გამოცდა, მოკლე დროში გადაუღოს სურათები და გადმოაგზავნოს დაზიპული ეს ნახევარ-საათში. რა თქმა უნდა, არის შემთხვევები საქართველოში, როცა ახერხებენ ბავშვები და ვიღაცა ეხმარება განსაკუთრებით ის სადაც ტესტებია. კარგით, ეხლა მე მაინტერესებს აი ბოლო კითხვა და მე სხვა რაღაც 6 წუთი დაგვჭა და მოდი ძალიან სწრაფად გავიაროთ ყველა კითხვა მაშინ. შეიძლება ითქვას რომ დისტანციური სწავლება შედგა საქართველოში? მე აქ გულისხმობ რომ 530,000-ზე მეტი მოსწავლეა და 200,000-მდე მე მგონი სტუდენტია, ხო? ხო, დაახლოებით. შედგა? იცით როგორ არის? ძალიან დაბალი იყო ხარისხი. საქართველოს ჩემის აზრით, არ იყო მომზადებული მიუხედავად იმისა, რომ ეს პანდემია მართლაც იყო და არ იყო პროგნოზირებული ამ შემდეგ და იმ პირობებში, რა პირობებში ინტერნეტიზაციაც არ იყო, ის არ იყო, ბევრი რაღაცა არ იყო, შეძლებს და გვარად შეიძლება ჩაეთვალა. 5 ბალიან სისტემაში, 3-ზე და ხუთბალიან სისტემაში 3-ზე? და ის 100,000-ობით მოსწავლე რო ტელესკოლაში იყო, ან იყო ჩართული, ან არ იყო? ტელესკოლა მაინც არა, ტელესკოლაზე კი არ ვლაპარაკობთ, ანუ დისტანციურ სწავლას, ანუ ახსნის პროცესში, გამოკითხვის, საშინაო დავალებების შემოსვლების, ანუ უკავშირში არ იყო ეს ბავშვი. ხო, ინტერაქცია არ იყო. ამიტომ თქვი მე სამიანი იმ სიტუაციიდან გამომდინარე, რაც გქონდა ჩვენ. იმედია მე ვაფიქსირებ აზრს რომ ეს ვთქვათ ტალღა 1, ტალღა 2, რომელიც შეიძლება პროგნოზირებადის არის და არ იყოს ბუნებრივი და იყოს ხელოვნური, ეს შეიძლება კიდევ შემოვიდეს და უნდა მოემზადოთ, ანუ საქართველოს უნდა დავფაროთ ინტერნეტიზაციით და შევიყვანოთ ყველა სოფელში ეს ინტერნეტი დავიზღვიო თავი. აი ახლა 29 ივნისამდე მიმდინარეობს სემესტრები უნივერსიტეტებში და ანუ 30 ივნისიდან ვიწყებთ. ანუ უпростоრად 29 ივნისიდან ვიწყებთ ლაბორატორიული და პრაქტიკული სამუშაოების განხორციელებას. და დაახლოებით 3 კვირის, 3-4 კვირის მანძილზე უნდა გაკეთდეს 15 ლაბორატორიული, 15 სასწავლო კვირაა და ინტენსიური სწავლების იმით. და ეს
ხელისუფლება იძახის, რომ 6 ივლისიდან ივლისის პირველი რიცხვებიდან იწყება ერთიანი ეროვნული გამოცდები. მათ შორის სამაგისტრო გამოცდებიც მოგეხსენებათ პირველი კვირიდანვე იწყება ხოლმე. ასე იწყებოდა და ესენი აცხადებენ, რომ გასულ წლებში ჩვეულებრივ ისეთ ვადებში ჩატარდება. თუ ბაკალავრებს არ ექნებათ დამთავრებული ბაკალავრები, რომ ამთავრებენ გადიან სამაგისტროზე. როგორ ბატონო თემურ დავიდასტუროთ ერთი, უნდა გადაიწიოს თუ არა ვადები. მე მგონი თვითონ მინისტრი ერთიანი ეროვნული გამოცდების და მინისტრი საუბრობდა, რომ ჩვენ ივნისში ვიტყვით, რომ შეიძლება გადაიწიოს. ჩემი აზრით აგვისტოსთვის უნდა გადაიწიოს ეროვნული გამოცდები. ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა, ხო? დასაწყისში როგორც აგვისტოს, რომ ბავშვს კონდეს საშუალება ცოტა დაისვენოს მერე. ცოტა მაინც. დიახ, ეხლა თქვენთვის და ჩემთვის და მთელი საქართველოსთვის უმთავრესი კითხვა, ვინაიდან ეს არის საგანთასაგანი და ყველაფერს, ეს მათემატიკა მარტო ესეთი მეცნიერება არ არის, ეს არის აზროვნების წესი. ეს არის ადამიანს როგორი სახეა, ანუ როგორ აზროვნებს ლოგიკური და ანალიტიკური აზროვნებით და განსხვავდებით ჩვენ მაგალითად ცხოველებსაც აქვთ აზროვნება, მაგრამ ჩვენ გვაქვს ყველაზე სრულყოფილი აზროვნება ადამიანებს და ამ ადამიანების ასე ვთქვათ აზროვნების უმაღლესი ფორმების ფორმირება და ასე ვთქვათ გაალმასება ხდება მათემატიკის საშუალებით. მათემატიკა ეს არის არა მარტო მეცნიერება, ეს არის აზროვნების წესი. ერთი მითხარით თქვენ არასწავლით სკოლაში, მაგრამ მაინც იცით, ადევნებთ თვალყურს, საერთაშორისო კვლევებს იმას, მათემატიკის სწავლების დონე ძალიან დაიწია. და რა სიტყვით თქვენ, რა უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ მათემატიკის სწავლება მაიწიოს? მე მიმაჩნია, რომ რა თქმა უნდა მათემატიკის რადგან მსოფლიო დონის სკოლა არსებობდა და ჯერჯერობით საბედნიეროდ არის, მუსხელიშვილი ვეკუა სკოლა მათემატიკის, ასევე რა თქმა უნდა უზნაძეს და ესე იგი ფსიქოლოგიის და ბერიტაშვილის ფიზიოლოგიის, აი ეს მათემატიკური სკოლა რომ არსებობს, საბედნიეროდ არიან ის ადამიანები, ვისაც შეუძლია დაუშვათ ახლა როგორ არის იცით საქართველოში ბევრი არის უნივერსიტეტი ალბათ უნდა მოხდეს უნივერსიტეტების რა თქმა უნდა ესე იგი ავტორიზაციის დროს იმის დროს შემცირება და უნივერსიტეტში ბევრი არის როგორც მოქმედი მეცნიერი ასევე ბევრი არ არის მოქმედი მეცნიერი რომელიც შეიძლება გამოდგეს სკოლაში როგორც კარგი პედაგოგი ანუ ნაწილი უნივერსიტეტიდან წამოსული პროფესორა უნდა გადავიდეს სკოლაში შესაბამისად სკოლაში სტანდარტები და პროგრამები და სახელმძღვანელოებიც ალბათ უნდა შეიცვალოს, ხო? ახლა ჩემი კოლეგების დაწერილია მათემატიკაში და ზოგი კარგია, ზოგი არ არის კარგი და შესაბამისად სკოლის რეფორმა, მათემატიკის სწავლება, განსაკუთრებით ფიზიკის, რომელიც საერთოდ არის სწავლება სკოლაში. თქვენი დარგი მეტნაკლებად, მაგრამ მაინც არის სწავლება ისე დონეზე უნდა მოხდეს. მე რატომღაც მაქვს ესეთი ერთი წამი, ჩვენი დრო იწურება, მაგრამ უნდა გკითხოთ ერთი ესეთი კითხვა. თქვენ ახსენეთ მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია თავარი და ბიოლოგია, რომელიც არის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის და ტექნოლოგიური ფაკულტეტების საფუძველი. მაშინ ბატონი ბიძინა ივანიშვილი რატო დებს 1 მილიარდ ევროს და რატომ კეთდება ქუთაისში თან ამბობენ რომ სოფლიო დონის უნივერსიტეტი იქნება. რითი ბატონები, რითი იქნება სოფლიო დონის უნივერსიტეტი? მატერიალურ-ტექნიკური ბაზით? ეგ არ ნიშნავს სოფლიო დონის უნივერსიტეტობას. სოფლიო დონის უნივერსიტეტობა ნიშნავს იმას, რომ მისი სტუდენტები თავისი ცოდნით იყოთ სოფლიო დონის კონკურენციაში გავიდნენ და ასევე იქ იყოს სოფლიო დონის მოკაშკაშე პროფესორები მიწვეული იმ უნივერსიტეტში. ერთ დავამატებ, რომ თქვენ იცით რომ მეორე სოფლიო ომის დროს, როცა იაპონია გიძლებთან წააგო, იაპონიამ ბიუჯეტის 55% ჩადო მეცნიერება განათლებაში და ამიტომ გახდა ძლიერი მოწინავე ქვეყანა მესამე სოფლიოში. ახლა ბატონ ბიძინა ალბათ ფიქრობს, როგორც მაგალითად იორკის უნივერსიტეტი, რომელიც ინგლისშია და არა რომელიც კანადაშია, რომელიც შეიქმნა მხოლოდ დაახლოებით 50 წლის წინ, მაგრამ იქ მოიწვიეს უმაღლესი დონის პროფესორები ზოგიერთი თქვათ მართლაც მერე გახდა თქვათ ზოგიერთ ნობელის პრემიის ლაურეატები ცალკე რა თქმა უნდა გამოყოფილი იყო ყველანაირი ესე კამპუსები ასე და შემდეგ და რა თქმა უნდა უნივერსიტეტი დღეს სოფლიოში არის მე-7 ბოლო 50 წელს შექმნილი უნივერსიტეტების შორის მაგალითად უნივერსიტეტი რომ გახდებს სოფლიო დონის ამისათვის ტრადიციებია საჭირო მაგალითად მე დავამთავრე მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტი რომელიც შეიქმნა 1750
95 წელს და 300 წლის განმავლობაში მართლაც გახდა მსოფლიოს. ერთ დღეში ეს არ კეთდება, მაგრამ იდეა კარგია. მე რომ ჩავიხედე პროგრამებში, აი ამ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტის განსაკუთრებით მათემატიკის მომეწონა სანამედროვე პროგრამები არის ორიენტირებული applied mathematics-ზე, ანუ გამოყენებითი მათემატიკაზე, მაგრამ იმედია რომ მოიწვევენ კიდევ ძალიან ცნობილ მეცნიერებს ოჯახი წევრებთან ერთად, იმიტომ რომ მეტი სითბო პრობლემა, ესე იგი ნაკლები პრობლემა შეუქმნან, რომ უნივერსიტეტში სტუდენტი უნდა მოდიოდეს პროფესორზე და არა ადმინისტრაციაზე და შეიძლება ეს არის ჩანაფიქრი ბატონ ბიძინას ნახოთ იმედი არის რომ გაამართლებს და ამით არ შესუსტება თბილისის უნივერსიტეტი არ უნდა შესუსტდეს ხო ეს ტექნოლოგიური უნივერსიტეტი დაარტყამს ჯავახიშვილის უნივერსიტეტს და ასევე ტექნიკურ უნივერსიტეტს და მე ეს არ მიხარია და ამის ხარჯზე სულაც არ მჭირდება მე ახალი უნივერსიტეტი რომელიც დედა უნივერსიტეტი ჩვენი ქართველი განმანათლებლების მიერ არის დაფუძნებული ვერაფრით ვერ შეველებით ამას ალმა მატერია ყველა ქართველი მე უნივერსიტეტელი ვარ მაგრამ თქვენ მოსკოვის კი მაგრამ ქართველი ვარ და ალმა მატერია ყველა ქართველი მე ვერ მომასწარი ერთი ძალიან საინტერესო კითხვა კონფლიქტების რეგულირების საქმეში თქვენ გაქვთ ასე ვთქვათ სამეცნიერო სტატიები ერთი სიტყვით რა სიტყვით ერთი სიტყვით იმიტომ რომ ჩვენი დრო გადაცდა ერთი სიტყვით ვიქარი ერთი სიტყვით რომ მოფიქრებული მაქვს და განხორციელებული მოდელი სულ თებერვალში ბარსელონაში ჩემ დოქტორანტ გიორგი პოჩვასთან ერთად გავაკეთეთ მოხსენება ვიყავი სექციის ხელმძღვანელი პოლიტიკური კონფლიქტის გადაწყვეტის მათემატიკური მოდელები ეკონომიკური და ყველანაირი სხვა თანამშრომლობის მეშვეობით პოლიტიკურად დაპირისპირებულ მხარეთა შორის. ძალიან საინტერესოა, ალბათ მაგას სხვა გადაცემაში ვისაუბრებთ, ცოტა კოვიდი რო ჩაცხრება, მე მოგიწევთ ბატონო თემურ და მე კი მინდა 2 სიტყვით ჩვენს ტექნიკურ ჯგუფს მიმართავ, რომ 1-2 წუთი დამიმატეთ თუ შეიძლება რომ შევაჯამოთ ეს გადაცემა. ესე იგი UNESCO-მ, მსოფლიო ბანკმა და UNICEF-მა გაერომ ესე იგი დადო საერთაშორისო მნიშვნელობის დოკუმენტი, სადაც სასწავლო პროცესის უსაფრთხოდ აღდგენა მოთხოვა მსოფლიოს ყველა ქვეყანას და ამ საერთაშორისო ორგანიზაციებმა, ანუ მთელი მსოფლიო უკვე აღიარა, რომ საერთაშორისო სამართლის ნორმები განათლების კუთხით, საგანმანათლებლო პოლიტიკის კუთხით, საერთაშორისო საგანმანათლებლო პოლიტიკის კუთხით ეს არის ხელმისაწვდომობის პრინციპი დაირღვა. ზუსტად მსოფლიოში ამ დისტანციურობასთან დაკავშირებით და ჩვენ ვილაპარაკოთ საქართველოს მასშტაბით დარღვეულია განათლებაზე ხელმისაწვდომობის პრინციპი დარღვეულია არ საუბრობს ამაზე საქართველოს მთავრობა და კონკრეტულად განათლების მინისტრი თანაბრობის პრინციპით დაირღვა ყველა არის არათანაბარ პირობებში ეს საერთაშორისო სამართლის მოთხოვნის ნორმებია განათლების ხარისხის მკვეთრი გაუარესება პირდაპირ ის თეზისებია რაც იმ საერთაშორისო დოკუმენტით არის აღიარებული უკვე მთელ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოშიც და ამაზე არ საუბრობს ჩვენი საქართველოს მთავრობა და განათლებაში ჩამორჩენა აი ეს 4 ძირითადი თეზისი ასე ვთქვათ გზავნილი მისცეს მსოფლიოს და რა უნდა მოხდეს? უნდა მოხდეს ის, რომ ასევე ამავე დოკუმენტში აღნიშნული განათლების სისტემაზე რა გავლენა მოახდინა COVID-19-მა, აი ეს უნდა გამოიკვლიოს ყველა ქვეყანამ და აი ეს იქნება ანტიკრიზისული გეგმა, რომელშიც იქნება 4 პარაგრაფი 4 ქვეთავი პოლიტიკის რეფორმა, რა თქმა უნდა, საგანმანათლებლო პოლიტიკის რეფორმაზეა საუბარი, დაფინანსების მოთხოვნა, უსაფრთხო ოპერაციები, ანუ სანჰიგიენური პირობები და სწავლების კომპენსაცია. და აი ეს უნდა იქნას გაწერილი დროში და ასე უნდა იქნას აღდგენილი. და რაც შეეხება მეხუთეს მე დავამატებდი, რომ უნდა მოხდეს COVID-19-თან ერთად განათლების სისტემის არსებობა და სასწავლო პროცესი აღარ უნდა შეწყდეს სამედიცინო პროფილი, ანუ ექიმები უნდა დაამატონ და
დიახ დაამატონ, ნუ იკავებენ ამაზე დროს და კანონმდებლობაში უნდა მოხდეს ცვლილება და სახელმძღვანელოების ჩაბარებასთან დაკავშირებით არის კიდევ პრობლემები და სამინისტროს არ მიუწია რეკომენდაციები, ჩვენმა სამინისტრომ არაფერზე არავის რეკომენდაციები არ მიცა, პრაქტიკულად პარალიზებული იყო ამ COVID-19-ის პირობებში და მე მინდა იმ დავასრულო, რომ ახალი მილიარდელები გაჩნდნენ, 4 ახალი მილიარდელი, ერთია ჩინელი, ჩენი, ინდოეთიდან რავენ დრანი, ამერიკის შეერთებული შტატებიდან ერიკ იუანი, რომელიც ზუსტად ზუმის დამფუძნებელია და ჯონ გრინი, რომელიც არის მხოლოდ 4-დან 3 არის განათლების პროგრამებით გახდნენ ეხლა COVID-19-ის პირობებში მილიარდელები. ზუსტად აი ამ პლატფორმებით გაორმაგა თავისი ამ პლატფორმებით ზუსტად რასაც ჩვენ და მთელი მსოფლიო იყენებდა ამ COVID-19-ის დროს. გადაცემის თემა იყო COVID-19 და დისტანციური სწავლება შეფასებები. გადაცემის სტუმარი გზარდებოდა ბატონი თემურ ჩილაჩევა, ფიზიკა-მათემატიკურ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მათემატიკის მიმართულების ხელმძღვანელი, ცხუმ აფხაზეთის მეცნიერებათა აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი. დიდი მადლობა ბატონ თემურ, რომ მოგზადით. ტელეკომპანია ობიექტივის ეთერში მიდიოდა ჩემი საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალდაკვალ, ხოლო მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვიყავი, ალბათ გადავაჭარბეთ 50 კი არა 55 წუთის განმავლობაში ნახვამდის მომავალ შაბათამდე.